ანალი ხელოვანების უპრეცედენტო ინკლუზიური ცეკვის ვორკშოპი, რომელსაც კომპანია კენდოკო ატარებს. ვორკშოპი ტარდება ქორეოგრაფიული კომპანიებისათვის და თეატრებისთვის. რა თქმა უნდა, ეს არის ინკლუზიური ხასიათის ვორკშოპი, რომელიც ხადია გულისხმობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მონაწილეობას. სწორედ ამ ვორკშოპში ნახოთ დეტალებით ლევან ჯებავას სიუჟეტი. كريس أوين და უელი ობრაიანი ქორეოგრაფიული კომპანია კენდოკოს წარმომადგენლები არიან. კენდო, ანუ შემიძლი, ეს არის თანამედროვე ცეკვის ლიდერი კომპანიის სლოგანი. ისინი სხვადასხვა წარმოდგენას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მონაწილეობით მართავენ. საქართველოში ამ პროექტში მონაწილეობას რეჟისორები, მსახიობები, არასამთავრობო ორგანიზაციები და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები იღებენ. ჩვენი მიზანი ჩვენი და მარჯანიშვილის თეატრის პარტნიორობის მიზანი სწორედ ის იყო, რომ ყველასთვის დაგვემტკიცებინა და გვეჩვენებინა, განსაკუთრებით ქართული საზოგადოებისთვის, რომელიც ცოტა თვალს ხუჭავს ამ პრობლემებზე, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ უნდა იყოს ჩათვლილი ნაკლად. უცხოელ ქორეოგრაფებთან ერთად სხვადასხვა ილეთის შესწავლა ქართველმა მსურველებმა 2 საათიდან დაიწყეს და მთელი დღის განმავლობაში ცდილობდნენ. კენდოკოს ქორეოგრაფებმა მონაწილეების მოქნილობა შეამოწმეს, შემდეგ დრო მოთელვას დაუთმეს და ილეთების შესწავლაც დაიწყეს. ჩვენ გაგვიმართლა, რადგან ისეთ ქვეყანაში ვიმყოფებით, როგორც საქართველოა. აქ მგონი ცეკვა და სიმღერა ყველა შეუძლია. მონაწილეების პლასტიკით და მონდომებით კმაყოფილი ვარ, რადგან თავარია მოინდომო და გახსოვდეს, რომ შენ შეგიძლია. ილეთების ინდივიდუალურად შესწავლის შემდეგ უცხოელმა ქორეოგრაფებმა პროექტის მონაწილეები დააწყვილეს. თითოეულ მათგანს მოძრაობის შესრულება უკვე მუსიკის გარეშე უწევდა. პედაგოგები ცეკვისას სინქრონში მუშაობას აქცევდნენ ყურადღებას. მე დავღრიშნე, რომ ინკლუზიური ცეკვა სოფლიში ზოგადად მდარდი პოპულარობით სარგებლობს და ეს არის კიდევ ერთი საუკეთესო საშუალება იმისათვის, რომ დავამტკიცოთ, რომ შესაძლებლობები სინამდვილეში შეუზღუდავია. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი ვორკშოპი საქართველოში ტარდება, ორგანიზატორებს ნიშნავდა ამ დამავახსენო და ესეთი შეხვედრები ჩვენ და საერთაშორისო გამოსვლები ჩვენ აუცილებლად განვავითაროთ ამ მიმართულებას, რაც ნიშნავს იმას, რომ თანაბარი პირობები თითოეულ ქვეყანაში კიდევ უფრო ხელმისაწვდომი იქნება. გავიგე, რომ ეს ვორკშოპი ტარდებოდა, გადამწყვიტე, რომ მოეყვანა ჩემი ბავშვები და მოეყვანა ორი ბავშვი. რომელიც ძალიან კმაყოფილები არიან, ეცნობიან, როგორ უნდა ისწავლონ ცეკვა. უცხოურ ცეკვებზე აქ გათვლილა ძირითადად. ძალიან კმაყოფილი ვარ საერთოდ და ვესალმები ესეთ ვორკშოპებს. ბრიტანეთის საბჭოსა და მარჯანიშვილის თეატრის მიერ ორგანიზებული ინკლუზიური ვორკშოპი დღეს დასრულდება, ხოლო კომპანია კენდოკო 21-22 მარტს თბილისში მარჯანიშვილის თეატრში სპექტაკლებს გამართავს.